ახლა ბაზარში ვიმყოფებისად საახალწლო ფუსფუსი უკვე შეინიშნება. მოდით გადავხედოთ საახალწლო სუფრის ტრადიციულ საკვებს. აქ განსაკუთრებული ხალხმრავლობაა და საახალწლო განწყობაც ნამდვილად იგრძნობა. არჩევანი საკმაოდ დიდია, მათ ვინც მარხვას არ იცავს, ყველის, ხორცისა თუ თევზის არჩევაც არ გაუჭირდებათ. ერთადერთი, რამაც ძალიან გამაკვირვა, ისაა, რომ ვერცად ნახე საახალწლო სუფრის ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტი, გოჭი და ინდაური. თუმცა, როგორც აქ მითხრეს, ბაზარში მათ ხვალიდან 28 დეკემბრიდან შემოიტანია. ახალი წელი ტკბილეულის გარეშე წარმოუდგენელია. სხვადასხვა ხილი, ნიგოზი, ჩირი და ჩურჩხელა, რომელიც განსაკუთრებულად სწორედ ამ სეზონისთვის მზადდება, ბაზარში დიდი რაოდენობითაა. ასე რომ საახალწლო ნუგბარის მოყვარულები გაწყვილებული ნამდვილად არ დარჩებით. ბაზარში მთელი დღე სიარულის შემდეგ დავრწმუნდი, რომ ასორტიმენტთან ერთად აქ ფასებიც მრავალფეროვანია და ნებისმიერი ადამიანის მოთხოვნებს დააკმაყოფილებს. ზარდის ნიგოზი. 15 ლარში. თაფლი? თაფლი 13 ლარში ვყიდი. ბევრი ხალხი მოდის? ჯერჯერობით არაფერი ველოდები. ზარდის მანდარინი? მანდარინი ლარნახევარი. ბაშლი? ბაშლი რომელი? ცითარი ხუთიანიც არის, სამიანიც, ორნახევრიანიც, ლარნახევრიანიც და ლარიანიც. ჩურჩხელები 2 ლარი, ლარნახევარი. მე სრული გამიჩნდა, რომ დავეხმარო მათ რამის გაყიდვაში და მოდით ნახოთ, როგორ გამომივა. ჩემმა ვაჭრობა, მე მგონი, რომ წარმატებით ჩაიარა, მე ხლა დაგტოვებ, მილოცავს სამდეგ შობა ახალწელს და წარმატებებს მისურვებ.